მოგესალმებით. იმედი რა თქვენ ისე ვაგრძელებთ ენერგიულად ოპტიმიストური განწყობით მზადებას ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის და მცირეოდენი გადაღლა არ ახდენს გავლენას თქვენ სწავლის ხარისხზე. თქვენ კი ისევ ხვდებით ერთმანეთს და ვაგრძელებთ საუბარს ისტორიაში მეტად მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ და აი დღეს ჩვენ გაკვეთილზე ვისაუბრებთ ხალხთა დიდი გადასახლების რომის იმპერიის დაცემის მიზეზებზე, პერიპეტიებზე და შევქმნით ევროპის ახალ პოლიტიკურ რუკას. ასევე გაკვეთილის ბოლოს გავარჩევთ საგამოცდო ტესტებში არსებულ დავალებათა ნიმუშებს. ჩვენი გაკვეთილის თემის საერთო სახელი არის ევროპა მე-4-5 საუკუნეებში. და მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ მე-4-7 საუკუნეებისთვის სოფლიოში განსაკუთრებულ აქტიურ ხასიათს იღებს ხალხთა მიგრაციის პროცესი, რომელიც მოიცავს როგორც ევროპის, ასევე აფრიკის, აზიის კონტინენტებსაც. ამ პროცესს ახლავს თან ცვლილებები მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე და ხასიათდება ხალხთა შორის რელიგიური, ეთნიკური, ენობრივი, კულტურული კონფლიქტებით, ბრძოლით თვით დამკვიდრებისთვის. ამ პროცესში კი თავის დროზე მონაწილეობას იღებდა როგორც სლავური, ისე გერმანული, ლათინური, მონღოლოიდური თუ თურქული მოდგმის ხალხები. რომის იმპერიის პერიფერიიდან, საკუთრივ რომის იმპერიის ტერიტორიაზე გერმანული მოდგმის ტომების გადმოსახლებას ისტორიკოსები ხალხთა დიდ გადასახლებას უწოდებენ. ამ პროცესს როგორც ნებისმიერ მოვლენას ისტორიაში თავისი მიზეზები გააჩნია, ეს მიზეზები ერთმანეთს განსაზღვრავენ, ერთმანეთზე ზემოქმედებენ და საერთო ჯამში ქმნიან გარკვეულ ისტორიულ მოცემულობას. იმისთვის რომ ჩვენი საუბარი უფრო საინტერესო იყოს და დასამახსოვრებელიც, მე კვლავ მოგიმზადეთ თქვენთვის საპრეზენტაციო მასალა. გავაზიარებ ახლა ჩემს პრეზენტაციას, სადაც მოცემული არის პირველ რიგში, აი ნახოთ ახლა, წუთით, რომის იმპერიის დაცემა, გადმოვიტანოთ ახლა ამ ფორმატში. დიახ, ჩემს საპრეზენტაციო ფორმატში მოცემული მაქვს პირველ რიგში ის მიზეზები, უფრო სწორად განხილული მაქვს ის მიზეზები, რომლებმაც განსაზღვრა ხალხთა დიდი გადასახლება და მინდა თქვენთან ერთად განვიხილო ეს მიზეზები. აი იმედია ეკრანზე ახლა გაიშლება ჩემი საპრეზენტაციო მასალა. ჩანს ეკრანზე ჩემი პრეზენტაცია, მოდერატორს თხოვ, რომ დამეხმაროს. ჩანს პრეზენტაცია. მე ვფიქრობ ცოტათი შევფერხდით. მოდით ერთი ტიპის პრეზენტაციას ჩავყურა. დიახ. მოდერატორს თხო შემეხმიანოს თუ ჩანს ჩემი პრეზენტაცია.
Am așase. Când hedaft slide, sadeți moțemuli aris, haftet idica de sahlebis mizeze, bide modit ca mehilot titoli matcani. Primul rigi este un tavar mizeze, medea sahele buli maps, ahali mize bis dieba. A germanul tonta umbrable soba, montabareți horebas mizdevnen, da mat sakon bistuis, schene bistuis, cerdebodat ahali sadzorebi, rați izol da mat migrații proces. Ასევე ერთ-ერთ მიზეზად დასახელებული მაქვს დემოგრაფიული აფეთქება, მოსახლეობის მატებასთან ერთად, ზნელდებოდა საკმარისის არსებო საშუალებების მოპოვება, ასევე სამეურნეო კულტურული განვითარების დაბალი დონეც ვერ უზრუნველყოფდა უკვე მოსახლეობის დიდი ნაწილის გამოკვებას, რაც აიძულებდა გერმანულ ტომებს საცხოვრებელი არეალის გაფართოებისაკენ. ასევე ერთ-ერთ მიზეზად მოცემული მაქვს დასუსტებული იმპერიების სიმდიდრის ხელში ჩაგდების სურვილი. იმპერიის საზღვრებთან მცხოვრებ გერმანულ ტომებს იზიდავდათ რომაული სოფლების ქალაქების სიმდიდრე და რომის იმპერიის დასუსტების კვალდაკვალ იწყებენ ძარცველურ დამპყრობლურ ლაშქრობებს. კლიმატურ პირობებს რაც შეეხება. გერმანული ტომები, მოდით გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. Თავდაპირველად გერმანული ტომების განსახლების არეალი, ხედავთ იმედია ეკრანზე, იყო ჩრდილოეთით, ბალტიის ზღვის სამხრეთ სანაპირო, ჩრდილოეთ სანაპირო, ასევე სკანდინავიის, იუტლანდიის ნახევარკუნძულები. Თუმცა კლიმატური პირობების გამო, აცრიების გამო, დაახლოებით 3000 წელს ისინი იძულებულნი გახდნენ ჩამოსახლებულიყვნენ სამხრეთ ტერიტორიაზე. Germanul tonta migrația, tavis prilki, bizginisa, hunepma. Odit, nahot, rahteba, șoreul ahmusavleci, centralul Azia și Tshovrobdnen, turcul mongolului durit armușopis tomebi hunebi, romlebis muntabare Tshovrebas mizdevnen, aisini zlierime brzolebi, șeudarebelim hedrebi iqnen, cenebis nebismieri, tkomareobi da, șeedzlot, cenebisas, isris rolam, მიზანში და ის სწორედ თურქული მოდგმის ტომები, აი შემდეგი სლაიდი ნაჩვენები არის როგორ იწყებენ ცენტრალური აზიიდან მეზობელი ტომებისგან შევიწროებული ჰუნები გადმოსვლას ევროპაში და ეს ტომები პირველ რიგში შეეჯახებიან შავი ზღვის ჩრდილოეთით მცხოვრებ გოთებს. ხედავთ იმედია სლაიდზე გოთებს. Hunebi, gotebis nacils, imorchileben kerzotos gotebs, kolo, gotebis nacili, bez gotebi, ukaniheben, da itzeben prosamkhretit Romis imperii sazurebisken chamosvas. Davt isev ukas, tsitel pershi aris mocemuli, bez gotebi. Bez gotebi, hunebisagan tavdatsvis miznit Romis imperias tkhoven dakhmarebas. Მორჩილებას უცხადებენ, იმპერატორი ვალენტის ნებართვით ისინი მეზიასა და თრაკიაში სახლდებიან, აი ნახეთ დაახლოებით ამ ტერიტორიაზე და ფედერატები ხდებიან, ანუ მოკავშირეები ხდებიან რომაელთა, რომელ ჯარშიც იწყებენ მსახურებას. Თუმცა რომსა და ვესტგოთებს შორის ასეთი მშვიდობიანი ურთიერთობა დიდხანს არ გაგრძელებულა. Ne ისე უბრუნდები გერმანელების შესახებ საუბარს და გეტყვით რომ გერმანელები ეს არის საერთო ზოგადი სახელი ტომების რომლებიც ცხოვრობდნენ რომის იმპერიის საზღვრებთან თავიდან უფრო შორს დინარე რაინის შესართავიდან ბალტისპირეთამდე. Ამ ტომთა რაოდენობა რამდენიმე ათეულს ითვლიდა ძველი გერმანელების საქმიანობა ძირითადად მესაქონლეობასთან ერთად იყო მიწათმოქმედებაც. Მათში ჯერ კიდევ გვაროვნული თემური წყობილება იყო შენარჩუნებული. Საერთო საქმეს ისინი წყვეტდნენ საერთო სახალხო კრებაზე, ჰქონდათ თავიანთი ბარბაროსული სამართალი, თითოეულ ტომს თავისი ადეწესები გააჩნდათ, ყავდათ მფარველი ღვთაებებიც. იმპერიის საზღვრებთან მცხოვრები გერმანელები ბევრს ითვისებდნენ თვითონ რომაელებისგანაც. Ჯერ კიდევ შორეულ წარსულში გერმანული ტომები აქტიურ ვაჭრობას მისდევდნენ ლათინებთან, ლითონებითა და ფერადი ლითონებით და ქარვით ვაჭრობაში.
რომაულ ეპოქაში უკვე იზრდება, ფართოვდება ვაჭრობის მასშტაბები და აი დუნაისა და მდინარე დუნაის და რაინის ნაპირების სიახლოვეს მცხოვრები ტომის ბელადები ნელ-ნელა ეცნობიან რომაულ ფუფუნების ცხოვრებას, ოგებენ ამის თითქოს გემოს და ხალხთა დიდი გადასახლების ეპოქისთვის უკვე გერმანული ტომების საკმაოდ დიდი ნაწილი რომანიზებულიც არის. გერმანელთა პირველი შემოსევები რომის იმპერიაში ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნიდან იწყება. იგი გრძელდება პირველ საუკუნეშიც. იულიუს კეისარი, რომელმა ძალზე საინტერესო ცნობები დაგვიტოვა გერმანელების შესახებ, ახერხებს რომის საზღვრებიდან მათ განდევნას, დისტანცირებას, მოგვიანებით ბარბაროსებისაგან მხედრების ძლიერ ჯარსაც ქმნის. თუმცა ახალი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნიდან უკვე რთულდება რომისთვის საზღვრების დაცვა ბარბაროს და მძარცველური თარეში სულ უფრო და უფრო ინტენსიურად იწყება და რომი უკვე გადადის თავდაცვაზე. რომი იწყებს ნელ-ნელა ძლიერი თავდაცვითი საფორტიფიკაციო ნაგებობებისგან შემდგარი კედლის მშენებლობას. დინარე რაინის და ზემო დუნაის გასწვრივ დაახლოებით 500 კილომეტრიან საზღვარს ამაგრებს რომი და აი თავდაცვით კედელს რომაელები ლიმეს უწოდებენ. თქვენ ხედავთ ლიმეს რომანუსის კედლის ფრაგმენტებს, რომელიც შემორჩენილია დღემდე ჩვენამდე. ეს არის ლიმეს რომანუსი, რომელსაც უნდა დაეცვა რომის საზღვარი ბარბაროსული ტომების შემოსევებისგან. თუმცა მე-5 საუკუნეების მიჯნაზე ალიმესი ვეღარ უძლებს ბარბაროსთა გააქტიურებულ შემოსევებს, იგი ვეღარ ასრულებს თავის ფუნქციას და ინგრევა კიდეც. მე-5 საუკუნიდან უკვე რომის იმპერიას რამდენიმე მხრიდან უტევენ გუთები, ვანდალები, ჰუნები, დინარე რაინიდან ფრანკები, ალემანები, დინარე დუნაიდან სარმარტები, ნახეთ, ალემანებს ხედავთ, ფრანკები მწვანე ფრად არის მოცემული რუკაზე. ოსტგოთები, ვესტგოთები, რა თქმა უნდა, ჩრდილოეთ აფრიკის ტერიტორიიდან კი ვანდალები. რომაელებმა, როგორც თქვით, ვესტგოთებთან მოახერხეს გარკვეული დროის განმავლობაში დაბალანსებული ურთიერთობის ჩამოყალიბება. იმპერატორმა მათ მისცა, როგორც უკვე აღნიშნე, რომის იმპერიის პერიფერიებზე დასახლების უფლება, დაასაქმეს კიდეც მათი მეომრები რომაულ ლეგიონში, მაგრამ ვესტგოთებს რომაელებმა დიდი გადასახადები დაუწესეს, საჭირო პროდუქტს კი ძალზე ძვირად ასყიდინებდნენ. გარდა ამისა, ვესტგოთები აჩიოდნენ, რომ რომაელების მიერ მათთვის გამოყოფილი მიწა იყო უნაყოფო, იქიდან მიღებული მოსავალი არ იყო საკმარისი გადასახდელად. და უკმაყოფილო ვესტგოთები იწყებენ აჯანყებას 378 წელს და იწყება მათი შეტაკება ადრიანოპოლთან 378 წელს და სამხედრო შეტაკებისას იღუპება იმპერატორი ვალენტი და თითქმის მისი ყველა სარდალიც. ძალზე ტრაგიკული აღმოჩნდა რომაული არმიისთვის ადრიანოპოლის ბრძოლა 378 წელს. პრაქტიკულად აი ამ ბრძოლის შემდეგ რომაული არმია ქმედ უნარო გახდა. მომდევნო ბრძოლებში უკვე იმპერია მხოლოდ დაქირავებულ არმიას ეყრდნობა, რომელიც ძირითადად გერმანული მეომრებით იყვნენ დაკომპლექტებულნი. ეს უკანასკნელი ძალზე დიდი საზღაურის ფასადთან ხვდებოდნენ სამხედრო სამსახურს რომაელებს და შესაბამისად მათი ერთგულებაც, საიმედოობაც ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგებოდა. მოდით ეხლა გადავინაცვლოთ 9 საუკუნით დასავლეთ რომის იმპერიაში და თან გავიხსენოთ დიოკლეტიანეს ეპოქა, დიოკლეტიანეს მიერ გატარებული რეფორმები, კერძოდ მე გულისხმობ ტეტრარქიას, ანუ 4 მართველობის შემოღებას. აი ამ 4 მართველობამ თავის მხრივ რომის იმპერიაში ძალაუფლებისათვის ბრძოლის გააქტიურებას მისცა ბიძგი. მე-4 საუკუნის დასაწყისში პირველობისთვის ეცილებოდა რამდენიმე პოლიტიკური ძალა,
და ამ პოლიტიკურ ძალასა და პოლიტიკურ ფიგურებს შორის ბრძოლა მეოთხე საუკუნის დასაწყისისთვის დასრულდა კონსტანტინე პირველის გამარჯვებით. კონსტანტინე პირველი ისტორიაში კონსტანტინე დიდი სახელით არის ცნობილი. ეს უკანასკნელი ერთ პიროვნული მართველი უკვე რომის იმპერიაში 323 წელს ხდება და სწორედ იგი გასცემს ბრძანებას ახალი დედაქალაქის მშენებლობის შესახებ. თქვენ გახსოვთ ბერძნული კოლონიზაციის პროცესი? სწორედ ამ პერიოდში, ძველი წელთაღრიცხვის მე-7 საუკუნეში, ბოსფორის რუტაზე, ევროპისა და აზიის გასაყარზე, მარმარილოს ზღვის ნაპირას, არსდება ბერძნული კოლონია ბიზანტიონი და სწორედ ამ ტერიტორიაზე იწყებს მშენებლობას კონსტანტინე, აგებს სასახლეებს, ტაძრებს, აბანოებს, იპოდრომებს, ქალაქ შემოსკუდა გალავნებით, კოშკებით და ახალ ქალაქ დაარქმევს სახელს კონსტანტინოპოლს. სწორედ 330 წელს კონსტანტინოპოლში გადააქვს კონსტანტინე დიდს, რომის იმპერიის დედაქალაქი და აქვე ბიზანტიონი ყოფილი ბერძნული კოლონია, სადაც არსებობდა მცირე დასახლება, შენობლობის დაწყებამდე, კონსტანტინოპოლის შენობლობის დაწყებამდე და აი ამასთან დაკავშირებით თქვენთან მაქვს დავალება, რომ იფიქროთ და იმსჯელოთ, თუ რატომ გადაიტანა კონსტანტინე დიდმა რომის იმპერიის დედაქალაქი კონსტანტინოპოლში, თუ რა სტრატეგიულად მნიშვნელოვანი რელიგიური, პოლიტიკური, გეოგრაფიული, კულტურული მოტივები გააჩნდა იმპერატორს ამისთვის. კონსტანტინე პირველის და მისი შთამომავლების დროს ცირეხნით მაინც ხერხდება იმპერიის ერთიანობის შენარჩუნება, თუმცა უკვე მეოთხე საუკუნის 60-იანი წლებიდან იმპერიას ორი მართველი ყავს, ვალენტინიანე და ვალერიანე, ერთი დასავლეთში მართავს დასავლეთ რომის ნაწილს, მეორე კი აღმოსავლეთს, თუმცა ოფიციალურად რომის იმპერია მაინც ინარჩუნებს ერთიანობას, მაგრამ აი იმპერატორ ჰონორიუსის დროს ამ უკანასკნელის მიერ დატოვებული ანდერძის საფუძველზე 395 წელს რომის იმპერია იყოფა ორად, მის შვილებს არკადიუს და ჰონორიუს შორის, დასავლეთ რომის იმპერიად და აღმოსავლეთ რომის იმპერიად. დასავლეთ რომის იმპერიაში მართველობას იწყებს უმცროსი შვილი ჰონორიუსი, ხოლო აღმოსავლეთ რომის იმპერიაში კი ჰონორიუს თეოდოსიუსის უფროსი შვილი არკადიუსი. აღმოსავლეთ რომის იმპერიას მოგვიანებით ეწოდება ბიზანტია, კონსტანტინოპოლის ადგილას არსებული ბიზანტიონის საპატივცემლოდ. ჩვენ დროებით ახლა გადმოვინაცვლებთ დასავლეთ რომის იმპერიაში და გავაგრძელებთ თხრობას დასავლეთ რომის იმპერიაში მიმდინარე მოვლენების შესახებ. ჰონორიუსის მცირეწლოვნობის დროს პრაქტიკულად ქვეყანას მართავდა, ანუ მისი მეურვე იყო გერმანული წარმოშობის, კერძოდ ვანდალის ტილიქონი. იგი საკმაოდ წარმატებით ახერხებდა გერმანული ტომების შემოსევებისაგან რომის დაცვას, თუმცა ეს უკანასკნელი მალე რომელ პატრიციათა ინტრიგების მსხვერპლი გახდა, რომელებმა დაარწმუნეს ჰონორიუსი, რომ სტილიქონში სურდა იმპერატორობა და აი ჰონორიუსმა სტილიქონის სიკვდილით დასაჯა. პრაქტიკულად ჰონორიუსი ძლიერი მოკავშირის, ძლიერი მართველის გარეშე დარჩა, მას გაუჭირდა გამკლავება, მოგერიება გერმანული ტომების, დატოვა რომი და გაიქცა რავენაში. ამჯერად გაუმართლა ჰონორიუს, იმიტომ რომ თავად რომმა დაიცვა თავის თავი, რომის მძლავრმა კედლებმა დაიცვა ვესტგოთების შემოსევებისგან რომის დედაქალაქი. ვესტგოთების ბელადი ამ ეტაპზე ალარიხი იძულებული გახდა და დათანხმებულიყო რომაელებს დიდძალი კომპენსაციის საფასურად გაცლოდა ქალაქს, მაგრამ 410 წელს ალარიხი კვლავ ახორციელებს შეტევას რომზე, ამჯერად რომი ვეღარ ახერხებს თავის დაცვას.
და ალარიხი იღებს რომს. აი თქვენ წინაში არის უძველესი ფრანგული მინიატურა, სადაც ასახულია ალარიხის მიერ რომის აღება. ეს მოვლენა რომის იმპერიის არსებობის განმავლობაში პირველი პრეცედენტი იყო. ალარიხის არმიამ გაძარცვა რომი, თვით რომაელი მოსახლეობის ნაწილი მონებად აქცია და გახდა. ჰონორიუსმა მხოლოდ იმით დაიცვა რომი, რომ დიდძალი კომპენსაცია გადაუხადა ალარიხს და შესთავაზა რომის პროვინცია გალია. ალარიხი გადავიდა გალიაში, იქიდან შემდეგ ესპანეთში და სწორედ ესპანეთში ქმნიან გერმანული ტომები ვესგოთები პირველ ბარბაროსულ სამეფოს. ეს იყო პირველი პრეცედენტი სწორედ რომის იმპერიის ტერიტორიაზე გერმანული სახელმწიფოების ჩამოყალიბების. რომის დაცემამ ცხადია დიდი რეზონანსი გამოიწვია მსოფლიოში. უდიდესი ღვთისმეტყველი და ეპისკოპოსი ნეტარი ავგუსტინე, რომელმაც მთელი ნაშრომი მიუძღვა რომის დაცემის მიზეზებს, მას უწოდა ღვთის ქალაქი, თვლიდა, რომ რომი ცოდვილი წარსულის გამო დაისაჯა და რომ ალარიხის მიერ რომის აღება ძველ ცოდვებზე შურის ძიება იყო. დასავლეთ რომის იმპერია ამის შემდეგ უკვე ვეღარ უწევს წინააღმდეგობას ბარბაროსულ ტომებს. მეხუთე საუკუნის პირველ ნახევარში ვანდალები, სვევები, ალანები იკავებენ პირინეის ნახევარკუნძულს. მოგვიანებით აი ვანდალები აფრიკის ჩრდილოეთ სანაპიროზე რომის ყოფილ პროვინციის ტერიტორიაზე ქმნიან თავიანთ სამეფოს. მეხუთე საუკუნის 30-იანი წლებიდან უკვე აღმოსავლეთ ევროპაში, ხედავთ რუკაზე თქვენ, და ბალკანეთის ნახევარკუნძულის ჩრდილოეთით ჰუნები ატილა ღვთის რისხვად წოდებულის მეთაურობით ქმნის დიდ იმპერიას. ატილამ დალაშქრა და ხარკი დაადო თვით აღმოსავლეთ რომის იმპერიასაც და აი ამის შემდეგ მისი ურდუები უკვე იწყებენ გალიისკენ ლაშქრობას. ისინი შეიჭრებიან გალიაში, სადაც 451 წელს კატალაონის ველზე, ხედავთ თქვენ რუკაზე, ხუნების მოძრაობის ტრაექტორიას ყავისფერი ისრებით, კატალაონის ველზე მოხდა რომაელთა და ხუნების ჯარების შეტაკება. მოცემულია სლაიდზე მე-14 საუკუნის მანუსკრიპტის მინიატურა. კატალაონის ბრძოლის ამსახველი. რომელთა არმიას ხელმძღვანელობდა აეციუსი და მის ჯარში რომაელებთან ერთად გერმანული ტომებიც იბრძოდნენ. კატალაონის ბრძოლაში რეალურად ვერცერთმა მხარემ ვერ მოიპოვა გამარჯვება და ატილა იძულებული გახდა უკან დაეხია. თუმცა მომდევნო წელს, 452 წელს, ატილა კვლავ ლაშქრობს რომზე. იმპერატორი ვალენტინიანე ისე ვერ უმკლავდება ხუნებს და აი ასეთ შემთხვევაში გამოჩდება პაპი ლეო პირველი, რომელიც დიდძალი ძღვენის სანაცვლოდ ახერხებს ატილას შეჩერებას. რომი ამჯერად გადაურჩა ხუნებისაგან განადგურებას, თუმცა არანაკლები საფრთხე ემუქრებოდა მას. ჩვენ უკვე ვახსენეთ ვანდალები, რომლებიც რომის ყოფილ პროვინციაში, ჩრდილოეთ აფრიკაში ქმნიან თავიანთ სამეფოს მოგვიანებით და ის სწორედ ჩრდილოეთ აფრიკიდან ვანდალები ჰაიზერიხის მეთაურობით სამხედრო ფლოტით მოადგებიან იტალიის ნაპირებს, აუყვებიან მდინარე ტიბრს და მოულოდნელად დაესხმებიან რომს და სწორედ მოულოდნელი შეტევით იღებენ რომს. ორი კვირის განმავლობაში დარცვავდნენ ვანდალები რომს, ანადგურებდნენ, ამსხვრევდნენ, წვავდნენ შენობებს, არქიტექტურულ ნაგებობებს, ქანდაკებებს, წვავდნენ წიგნებს, ანადგურებდნენ მთელ მატერიალურ ფასეულობებს. სწორედ ამის შემდეგ დამკვიდრდა კულტურულ ძეგლთა მასობრივი განადგურების აღმნიშვნელ ტერმინად ვანდალიზმი. თქვენ წინაში არის ცნობილი მხატვრების, მე-19 საუკუნის პირველი ნახევრის მხატვრების, ბრიულოვის და ლეიტმანის ფერწერული ტილოები, სადაც ასახული არის რომის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტრაგიკული მოვლენა.
როგორც უკვე ნახეთ, 455 წელს ვანდალებმა აიღეს და გაანადგურეს რომი. ამის შემდეგ რომს მიეცა საშუალება დაახლოებით 20 წლის განმავლობაში ნელ-ნელა მოეშუშებინა ჭრილობები ვანდალების გამიყენებული, თუმცა დიდხანს ვერ გაგრძელდა ეს პაუზა და 475 წელს რომში მოხდა სახელმწიფო გადატრიალება ერთ-ერთმა მთავარსარდალმა ორესტეს ფლავიუსმა დაამხო იმპერატორი იულიუს ნეპოტი და ორესტემ ტახტზე აიყვანა თავისი მცირეწლოვანი შვილი რომულუს ავგუსტუსი. რომულუს ავგუსტუსის იმპერატორობის დროს პრაქტიკულად ქვეყანას მართავდა ორესტეს ფლავიუსი, მამამისი, რომელიც მეურვე იყო რომულუსის და აი მამაშვილმა დაქირავებულ გერმანულ მეომრებთან არ შეასრულეს მიცემული პირობა, კერძოდ მიწებისა და სხვა გასამრჯელოს გადაცემის შესახებ და უკმაყოფილო გერმანული სხვადასხვა ტომები, დაქირავებული მეომრები სხვადასხვა ტომთა, მხედართმთავარ ოდუაკრის მეთაურობით იწყებენ აჯანყებას და რომს იღებენ. 476 წელს რომი კლავს უკაცრავად რომში შეჭრილი ოდუაკრი მოკლავს ორესტეს ფლავიუს, ხოლო მის შვილს რომულუს ავგუსტუს ტახტიდან ჩამოაგდებს. თქვენს წინაშია უძველესი მინიატურა სათაურით რომულუს ავგუსტუსი ვარს ამბობს საიმპერატორო ტახტზე. ოდუაკრმა არამხოლოდ რომულუს ავგუსტუსი, არამედ სენატიც აიძულა, რომ გაეუქმებინა დასავლეთ რომში იმპერატორობა, ხოლო აღმოსავლეთ რომის იმპერიის მმართველი ეცნოთ იმპერატორად. იგივე ბიზანტიის იმპერატორი ეცნოთ მხოლოდ და მხოლოდ იმპერატორად და უფრო მეტიც. ოდუაკრმა რომულუს ავგუსტუსი საიმპერატორო ნიშნები, დიადემა, მეწამული მანტია ბიზანტიის იმპერატორს გაუგზავნა. სანაცვლოდ კი იმპერატორმა პატრიციის ტიტული უბოძა ოდუაკრს. აი აქვე მინდა თქვენ ასევე გთხოვოთ, იფიქროთ და იმსჯელოთ. რატომ გაუგზავნა ოდუაკრმა რომის აღების შემდეგ დასავლეთ რომის იმპერატორი სანფო რეგალიები ბიზანტიის იმპერატორს? რა სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პოლიტიკური ჩანაფიქრი ჰქონდა ოდუაკრს, როცა ამ აქტს ახორციელებდა? ამით რა ცდილობდა იგი მეზობელ სახელმწიფოებთან, მეზობელ იმპერიასთან ურთიერთობის როგორ პოლიტიკას დაადგა და რატომ ეს უკანასკნელი? ჩვენამდე მოაღწია მხოლოდ და მხოლოდ რომის უკანასკნელი იმპერატორის რომულუს ავგუსტუსის მედალიონმა, თქვენ ხედავთ რომულუსის მედალიონს, გადმოცემის თანახმად ის განსაკუთრებული გარეგნული ხიბლის მატარებელი ახალგაზრდა ყმაწვილი გახლდათ. ოდუაკრის მიერ რომის აღება და იმპერატორის ტახტის გაუქმება ითვლება დასავლეთ რომის იმპერიის დასასრულად და ამ ტრაგიკულ მოვლენას გარდა ზემო აღწერილი მიზეზებისა საფუძვლად ედო სხვა არაერთი გამომწვევი გარემოებაც, რომელზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და მე თქვენთვის პირობითად ჩამოწერე რომის დაცემის მიზეზები და მოდით გავარჩიოთ. აი პირობითად მოცემულია რომის დაცემის, რომის დასავლეთ რომის იმპერიის აუცილებლად უნდა აღნიშნოთ 6 მიზეზი. Ну, პირველ მიზეზად დასახელებული მაქვს უკვე ის მოვლენები, რომელზეც უკვე ქონდა საუბარი და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის ბარბაროსთა შემოსევები, რომელიც განპირობებული იყო მასიური მიგრაციით და რასაც თავის მხრივ დიდგინის სახუნების გამოჩენამ ევროპაში. ისტორიკოსი ამიანე მარცელინუსის ცნობით რომაელი დიდებულები, ჩინოვნიკები შიერგოთებს აიძულებდნენ თავიანთი შვილების მონებად გაყიდვას. გოთებისადმი სასტიკი მოპყრობით რომაელებმა
საშიში მტერი შეიძინეს რომის საზღვრებთან. როცა რომელთა ზეწოლა უკვე აუტანელი გახდა, გოთებმა დაიწყეს აჯანყება. 378 წელს ადრიანოპოლის ბრძოლაში ნახეთ, რომ ვალენტიც კი მოკლეს რომის იმპერატორი. ამას შემდეგ მოყვა ჰუნების, ვანდალების, ბოლოს კი ოდოაკრის შეჭრა რომში 476 წელს და მის მიერ იმპერიული მართველობის განადგურებაც. მეორე ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიზეზად დასახელებული მაქვს ეკონომიკაში მონურშრომაზე მთავარი აქცენტის გაკეთება. რომში მონური შრომა ფართოდ იყო გამოყენებული. ისინი წარმოადგენდნენ წარმოებლური საზოგადოებას. ფაქტიურად სწორედ მათ შრომას ეფუძნებოდა რომის ეკონომიკა, ხოლო ეს იაფი მუშახელის შეძენის წყარო რომაელებისთვის სამხედრო კამპანია იყო, რომლის დროსაც რომაელები დაპყრობილ ხალხს მონებად აქცევდნენ. და ცხადია თავიანთი ეკონომიკის საფუძვლად იყენებდნენ. მეორე საუკუნიდან, როგორც უკვე ვიცით, რომი აღარ ახორციელებს ისეთ მასშტაბურ ექსპანსიურ პოლიტიკას, იგი გადადის თავდაცვაზე, მცირდება შესაბამისად მონათა მოპოვების პროცესიც, მუშახელის რაოდენობის კლებას იწვევს ეს, რაც სოფლის მეურნეობის პროდუქტის წარმოებას შედარებით აფერხებს, ეს კი თავის მხრივ ეკონომიკურ კრიზისს იწვევს. ამას კიდევ ემატება სავაჭრო გზების მოშლა, საერთაშორისო ვაჭრობაში რომი ნელ-ნელა გავლენას კარგავს. რაც შეეხება ბიუჯეტის გადახარჯვას სამხედრო მიზნებისათვის, მოგეხსენებათ, რომის იმპერია გადაჭიმული იყო ატლანტის ოკეანიდან მდინარე ევფრატის სანაპირომდე და მიუხედავად იმისა, რომ რომს საკმაოდ კარგად მოწყობილი გამართული საგზაო სისტემა ჰქონდათ, მათ მაინც უჭირდათ სწრაფი და ეფექტური კომუნიკაცია თავის პერიფერიებთან, პროვინციებთან. რომი ცდილობდა, რომ მოეხდინა სამხედრო რესურსების მობილიზება მათი სწრაფი გადასროლა რეგიონებში, სადაც ხშირად ადგილი ჰქონდა დაპყრობილ ხალხთა აჯანყებებს, და არა მხოლოდ დაპყრობილ ხალხთა აჯანყებებს, სამოქალაქო ომებსაც. ამაზე ძალიან დიდი ფინანსები იხარჯებოდა რომში. მეორე საუკუნიდან უკვე იცით თქვენ, იმპერატორი ადრიანე იწყებს ცნობილი თავდაცვითი ზღუდეების მშენებლობას, ცნობილი იმეს რომანუსის მშენებლობას, რათა თავიდან აეცილებინა ბარბაროსთა შემოსევები, და სულ უფრო და უფრო მეტი ფინანსები ხარჯება რომის იმპერიის თავდაცვაზე, რაც თავის მხრივ აკლდება ქვეყნის ტექნიკურ განვითარებას და რომაული სამოქალაქო ინფრასტრუქტურაც ნელ-ნელა იწყებს მორღვევას. დასავლეთ რომის იმპერიის დაცემის ერთ-ერთ მიზეზად ასევე დასახელებული მაქვს ხელისუფლების კორუფცია და არასტაბილურობა. მეორე მესამე საუკუნეებში იმპერიაში აქტიური სამოქალაქო ომები იწყება, ქვეყანაში იწყება პოლიტიკური ქაოსი. თვითონ იმპერატორის პოზიცია, თანამდებობა ძალზე არასტაბილური ხდება. იცით თქვენ, რომ 75 წლის მანძილზე 20 მეტი იმპერატორი გამოიცვალა რომ. იმპერატორის პერსონალური დაცვა პრეტორიანელთა გვარდია საკუთარი სრულისამებრ კლავს და შემდეგ ტახტზე აყვავს ახალი იმპერატორები. ნელ-ნელა უკვე პოლიტიკური ხრწნა შეეპარა სენატსაც. სენატი ვეღარ ახერხებს იმპერატორთა სურვილის მოთოყვას. ნელ-ნელა უკვე სახელმწიფოს მართვის სისტემა კორუფციაში ეფლობა. სიტუაციის გაუარესებას ნელ-ნელა სამოქალაქო უკმაყოფილებების ზრდაც მოყვება. ხელისუფლების ავტორიტეტი ეცემა, ვინაიდან უკვე რომელთა უმრავლესობა კარგავს ნდობას ხელისუფლებისადმი. რაც შეეხება რომაული ლეგიონის დასუსტებას, ხანგრძლივი და მასშტაბური ექსპანსიის ფონზე რომს უკვე უჭირს საკმარისი რაოდენობის ჯარის მობილიზება. ამიტომ იმპერატორები დიოკლეტიანე და კონსტანტინე იწყებს უცხოელი ჯარისკაცების დაქირავებას ლეგიონის შესავსებად.
საბოლოოდ რომაული ლეგიონი უკვე გადაივსო გერმანული გოთების სხვა ბარბაროსული ტომების ხალხით და რომაელებისთვის სიტყვა ბარბაროსი უკვე სიტყვა ჯარისკაცსაც კი ნიშნავდა. რაც უფრო გაწვრთნილი ჯარისკაცები იყვნენ გერმანული ტომის სახით რომაულ ლეგიონში, მით უფრო ნაკლებად ერთგული იყვნენ ისინი იმპერიისადმი. თვით ბარბაროსებთან შორის ვინც დაარბიალ ომი, დაამხორო მის იმპერია, ბოლო მაგალითი მოვიყვანოთ ოდოაკრი, სწორედ რომ რომაულ ლეგიონში მსახურობდა, რომაულ ჯარში ჰქონდა წვრთნები გავლილი და ფაქტიურად რომაელი ჯარისკაცი იყო. რაც შეეხება მეექვსე მიზეს, რომელიც აქ მაქვს მოყვანილი, რომის ორად გაყოფას და აღმოსავლეთ იმპერიის აღმოსვლას. რომის იმპერიის გაყოფამ ერთის მხრივ მართლაც გაადვილა დიდი ტერიტორიის მართვა, თუმცა მას მეორე მხარეც აქვს უარყოფითი ის, რომ მოკლე ხანში იმპერიის ორივე ნაწილი ერთმანეთს დაშორდა. აღმოსავლეთ და დასავლეთ რომის იმპერიის სახელმწიფოები ერთმანეთთან უკვე აღარ თანამშრომლობს აქტიურად, უფსკრული უფრო და უფრო ხმავდება, ბერძულად მოლაპარაკე. აღმოსავლეთ რომის იმპერია საკმაოდ სწრაფად ვითარდება, ხოლო ლათინურად მოსაუბრე დასავლეთ რომის იმპერიის ეკონომიკა ნელ-ნელა პრობლემებში ეფობა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აღმოსავლეთ რომის იმპერიის იმდიდრე თვალს ჭრის ბარბაროსებს და აიძულებს დაიპყროს დასავლეთ იმპერიის ტერიტორია. მართალია კონსტანტინე დიდგულის ხმობ, უზრუნველყო კონსტანტინოპოლის კარგად გამაგრება, დაცვა, მაგრამ სამაგიეროდ რომის იმპერიის დასავლეთ ნაწილი, იტალია და ქალაქი რომი დარჩა გაუმაგრებელი, რისი სავალალო შედეგიც უკვე ვიხილეთ 476 წელს. ხალხთა დიდი გადასახლების შედეგად რომის ყოფილ დასავლეთ რომის იმპერიის ყოფილ ტერიტორიაზე უკვე იწყება ახალი სახელმწიფოების ჩამოყალიბება, მოდით, და შესაბამისად ახალი პოლიტიკური რუკაც იქნება. მოდით გავაგებინოთ თვალი რუკას და გავიხსენოთ ისევ და ისევ, რომ იტალიაში 476 წელს მეფეთ აცხადებს თავს ოდოაკრი. თუმცა მას შემდეგ უპირისპირდება ოსტგუთების ტომთა ბელადი თეოდორიხი. ეს უკანასკნელი მძევლად იყო თავის დროზე გაგზავნილი ბიზანტიის საიმპერატორო კარზე, მან თავი გამოიჩინა იქ და როგორც ნიჭიერი მთავარსარდალი, სწორედ მას ირჩევს ბიზანტიის იმპერია და ავალებს ოდოაკრის განდევნას რომიდან. თეოდორიხი აღწევს დიდ წარმატებას, იკავებს იტალიის ცენტრალურ და სამხრეთ ნაწილს და სწორედ აი აქ ქმნის ოსტგუთების სამეფოს. ცოტა მოგვიანებით, მე-6 საუკუნის 60-იან წლებში, ხედავთ თქვენ, ლანგობარდები, ასევე გერმანული ტომები შეიჭრებიან იტალიის ცენტრალურ და ჩრდილოეთ ნაწილში და სწორედ აი ამ ტერიტორიაზე ჩაუყრიან ახალ სახელმწიფოს, ლანგობარდების ახალ სახელმწიფოს და სწორედ თანამედროვე იტალიის ჩრდილო-აღმოსავლეთ პროვინცია ნაწილი აი ამ ლანგობარდების სახელიდან გამომდინარე ატარებს ლომბარდიის სახელწოდებას. რაც შეეხება გალიას, გალიაში თავიდან ვესტგოთები იწყებენ დამკვიდრებას, თქვენ გახსოვთ, ხომ? როდესაც ალარიხმა აიღო რომი, მას შემდეგ დაუთმეს რომიდან გასულის სანაცვლოდ დაუთმეს გალია და აი თავიდან აქ გალიაში დამკვიდრდნენ ვესტგოთები. შემდეგ 70-იან წლებში მოდიან ბურგუნდები, ასევე გერმანული ტომები და ბურგუნდები იწყებენ გალიის ტერიტორიაზე დამკვიდრებას, ხოლო უკვე მე-5 საუკუნეში გალიაში შეიჭრებიან ფრანკებს სათავეში ჩაუდგება მეროვინგების აგვარეულოს წარმომადგენელი ხლოდვიგი და
აიგი ახერხებს ბურგუნდებთან დიპლომატიური ურთიერთობის დამყარებას, მოკავშირებად იხდის ბურგუნდებს სწორედ დინასტიური ქორწინებით, მოდუგი ცოლად მოიყვანს ბურგუნდიელთა მეფის ასულ კლოდიუდას და ფრანკები ბურგუნდიელების დახმარებით აღნიშნული ტერიტორიიდან დევნის ვესტგუთებს, მათ მოკავშირე ალემანებსაც და სწორედ გალის ტერიტორიაზე იქნება ფრანკთა პირველი სამეფოც. მე-6 საუკუნის 30-იან წლებში ვესტგუთები ესპანეთის ტერიტორიაზე ქმნიან თავიანთ სახელმწიფოს, ხოლო რაც შეეხება გერმანულ ტომებს, ანგლებს, საქსებს და იუტებს, ისინი მე-5 საუკუნიდან გადადიან ბრიტანეთის ტერიტორიაზე, აქ ამარცხებენ ადგილობრივ ტომებს, კელტებს, კერძოდ ბრიტებს, ბრიტების შემდეგ უელსში, შოტლანდიაში და საფრანგეთის ჩრდილოეთ ნაწილში, ბრეტანში ჩამოდიან და იქ სახლდებიან, ხოლო ბრიტანეთის ტერიტორიაზე კი გერმანული ტომები ქმნიან, აგარდეთ ანგლები და საქსები, სამ სახელმწიფოს, სამეფოს, ხოლო იუტები ერთ სამეფოს. რომის იმპერიის ტერიტორიაზე სწორედ ახალი სახელმწიფოების ჩამოყალიბებით იქნება ახალი პოლიტიკური რუკაც, რომელიც საფუძველს უყრის ახალ ეპოქას ისტორიაში და სწორედ ამ ეპოქას ისტორიკოსები შუა საუკუნეებს უწოდებენ. მოდით ახლა ახსნილ მასალაში მნიშვნელოვანი მოვლენები დროშის ორი ორიენტირებისთვის ისტორიის დროის ხაზზე დავალაგოთ ქრონოლოგიურად, ვინაიდან ძალზე დიდი მნიშვნელობა ენიჭება გამოცდაზე და ზოგადად ისტორიის თემების შესწავლისას, არა მხოლოდ სივრცეში, არამედ დროში ორიენტირებას, სწორად ორიენტირებას. მოდით გავიხსენოთ ის ძირითადი ფაქტები, რომლითაც ახსავსე იყო ახლა მოვლენები, ჩვენს გაკვეთილში ახსნილი მოვლენები და დავიწყოთ 330 წლიდან. სწორედ ეს ის დროა, როდესაც კონსტანტინე დიდს გადააქვს იმპერიის დედაქალაქი აღმოსავლეთ ნაწილში და რომიდან უკვე კონსტანტინოპოლში გადადის რომის იმპერიის დედაქალაქი. აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ აი ეს თარიღი. შემდეგ 375 წელი, ეს ის პერიოდია, როდესაც პირველი ყველაზე მასშტაბური შეჯახება იწყება რომის იმპერიას, რომაულ ჯარსა და გერმანულ ტომებს გოთებს შორის. შემდეგ უკაცრავად საუბარი არის ჰუნების შეჯახებას გოთებთან, როგორც ჩანს გადავიღალემ ეს თქვენთან ერთად. 375 წელს სწორედ იწყება აზიიდან მომთაბარე ტომების, თურქული მოდგმის ტომების ჰუნების შემოჭრა, შეჯახება გოთებთან. ჩვენ ვთქვით, რომ სწორედ გოთების ნაწილს ვესტგოთებს იმორჩილებენ ჰუნები, ოსგოთებს იმორჩილებენ, ხოლო ვესტგოთები უკვე იწყებენ ნელ-ნელა რომის იმპერიის საზღვრებისკენ ჩამოსვლას და აი ამ პერიოდიდან იწყება სწორედ გერმანული ტომების რომის იმპერიის ტერიტორიაზე შესვლის პროცესი, ანუ ხალხთა დიდი გადასახლება. ხოლო აი სწორედ ადრიანოპოლის ბრძოლა, სადაც პირველად ხვდებიან მასშტაბურად გერმანული ტომები და რომაული არმია საბრძოლო მდგომარეობაში ერთმანეთს, ეს არის ადრიანოპოლის ბრძოლა. ამ ბრძოლაში მარცხდება რომი და კვდება რომის იმპერატორი ვალენტი თავის სარლებთან ერთად. აი ამ პერიოდიდან იწყება უკვე რომის იმპერიის ბრძოლის უნარიანობის, თავდაცვის უნარიანობის დაღმასვლა. ამის უკვე შედეგსაც ვფებით 395 წელს თეოდოსიუსის ანდერძის საფუძველზე უკვე რომის იმპერია ორ ნაწილად იყოფა და პრაქტიკულად ამ დროს ჩაეყრება საფუძველი ბიზანტიის იმპერიასაც, ანუ აღმოსავლეთ რომის იმპერიის დაარსებასაც, ხოლო 410 წელი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ტრაგიკულ წლად რომის იმპერიის ისტორიაში, როდესაც ვესტგოთების ბელადი ალარიხი აიღებს რომს
და პრაქტიკულად ამას შემდეგ უკვე მოყვება ყველაზე მეორე ტრაგიკული მოვლენა 476 წელს რომის დაცემა და რომის დასავლეთ რომის იმპერიის არსებობის შეწყვეტაც. თუმცა მანამდე ჩვენ ნახეთ ჰუნების ბრძოლა რომაელებთან და კატალაონის ბრძოლა 451 წელს და აუცილებლად ეს ბრძოლა ჩვენ ატილა ღვთისრისხვას უნდა დაუკავშიროთ. შემდეგ 455 წელს ჰაიზერიხი ვანდალების ბელადი იღებს რომს და იწყებს რომის ნგრევას. ხოლო აი საბოლოოდ კი რომის იმპერიის დასასრულის თარიღად კი მიჩნეული არის 476 წელი, როდესაც დუაკრი იღებს რომს და ასრულებს იმპერიაში იმპერიულ მართველობას. მე თქვენთვის მომზადებული მაქვს ჩვენს მიერ განხილულ თემებთან დაკავშირებით რამდენიმე ტიპის დავალება და მოდით მივყვეთ ახლა ამ დავალებებს და გავარჩიოთ თითოეული მათგანი. თქვენს წინაშია თემატური რუკა. ჩვენ შევთანხმდით, რომ რუკაზე მუშაობის დაწყებისას პირველ რიგში გეცნობით რუკის ლეგენდას, მასზე მოცემულ არსებულ პირობით ნიშნებს. შემდეგ აუცილებლად ვათვალიერებთ რუკაზე არსებულ ტოპონიმებს, მასზე დატანილ თარიღებს, ვინაიდან რუკაზე არსებული ნიშნები წარმოადგენენ მინიშნებას და ვეხმარებიან დასმულ კითხვაზე სწორი პასუხის გაცემაში. მოცემულ შემთხვევაში ლეგენდაზე მინიშნებული არის ბარბაროსთა მარშრუტები, ბარბაროსთა სახელმწიფოებრივი გაერთიანებები. რუკაზე ვკითხულობ თარიღებსაც. აი, მე ვხედავ 451 წელს. ასევე 378 წელს. ესე იგი, ვცდილობ გადავიყვანო ეს თარიღები საუკუნეში და უკვე ჩემთვის ნათელი არის, რომ საუბარია გერმანულ ტომებზე, გერმანულ სახელმწიფოებრივ გაერთიანებებზე და ამავე დროს ეს რუკა ეხება მესამე, უფრო სწორად მეოთხე და მეხუთე საუკუნეში მიმდინარე მოვლენებს. მოდით ეხლა გავეცნოთ პირველ კითხვას, შეგახსენებთ, რომ კითხვას თან დევს ფრჩხილებში მოცემული ქულათა რაოდენობა. ამ შემთხვევაში ჩვენი შეკითხვა შეფასებულია ერთ ქულად, ერთი პასუხი უნდა გავცეთ მას და ასეთია კითხვა, რომელი ისტორიული მოვლენაა რუკაზე ასახული. აღნიშნე, რომ ლეგენდაზე მოცემული არის ბარბაროსთა მარშრუტები და სახელმწიფოებრივი გაერთიანებები. ასევე ამ გერმანული ტომების გადაადგილების აღნიშნელი ისრებიც. თან კარგად დაუკვირდებით რუკაზე ჩანს ჰუნები და მათი გადაადგილების ტრაექტორიაც. ფიქრობ, რთული არ უნდა იყოს თქვენთვის, თუ ეს მასალა გაქვთ ნასწავლი, რომ მიხვდეთ, რუკაზე მოცემული არის ხალხთა დიდი გადასახლების ამსახველი მოვლენა. სწორი პასუხი იქნება პირველი კითხვის: ხალხთა დიდი გადასახლება. რომელი არაგერმანული ტომები მონაწილეობდნენ ამ პროცესში? გვეკითხება შემდეგი შეკითხვა, ესეც არის ერთქულიანი, ერთი პასუხი უნდა გავცეთ მას და ნახეთ, აი აქ ლეგენდაზე მოცემული ტომები ყველა არის გერმანული წარმოშობის. თან თუ თქვენ გაქვთ ნასწავლი მასალა კარგად და თან რუკაზე ვხედავთ უნებს და გავიხსენებთ, რომ ცენტრალური აზიიდან გადმოსული თურქული თურქო-მონღოლოიდური წარმოშობის ჰუნები, რომლებიც ეჯახებიან გერმანულ ტომებს, ბიძგს აძლევენ გერმანულ ტომების განსახლებას უკვე რომის იმპერიის ტერიტორიაზე და აი უკვე ფაქტიურად ცნობილი იქნება მეორე კითხვის პასუხი, ეს არის ჰუნები. ჰუნები დიახაც, რომ არ არიან გერმანული წარმოშობის ტომები, თუმცა ხალხთა დიდი გადასახლების მონაწილეები, უფრო სწორად მაპროვოცირებლებიც კი არიან. მესამე შეკითხვა: რუკის მიხედვით, რომელი გერმანული ტომი ესმოდა თავს აღმოსავლეთ რომის იმპერიას? ცხადია, თქვენ უნდა იცოდეთ ამ შემთხვევაში, რომელი აღმოსავლეთ რომის იმპერია ხედავთ რუკაზე, ვარდისფრად არის მოცემული და რომელი გერმანული ტომი ესმოდა თავს. ეხლა ჩვენ შევეცდებით
აღმოსავლეთ რომის იმპერიის ტერიტორიაზე არსებული ლაშქრობის მანიშნებელ ისარს გავყვეთ, დაინახეთ, ეს ისარი მიდის ვესტგუთებამდე და ფაქტიურად უკვე მოძებნილი გვაქვს კიდეც სწორი პასუხი. ვესტგუთები, გერმანული წარმოშობის ვესტგუთები ესხმოდნენ თავს ბიზანტიას, აღმოსავლეთ რომის იმპერიას. მეოთხე კითხვა რუკის მიხედვით, რომელი გერმანული ტომები ესხმოდნენ ქალაქ რომს? ორქულიანია შეკითხვა, ესე იგი ორი ტომი უნდა დავასახელოთ მოცემულ შემთხვევაში. ასევე მოძებნით რომს, რომისკენ მიმავალ ბრძოლის ლაშქრობის აღმნიშვნელ ისრებს გავადევნებთ თვალს. ხედავთ, რომ ერთი ისარი მოდის აი ამ დაახლოებით ამ ტერიტორიაზე. მოცემული ტერიტორია ლეგენდის მიხედვით დასახლებულია ვანდალებით. ვანდალები არიან გერმანული მოდგმის ტომები და ერთ-ერთი პასუხი იქნება აღნიშნული კითხვაზე: ვანდალები. ასევე ვადევნებთ თვალს მეორე ისარს, რომელიც რომისკენ მოდის და ეს ისარი აი ვესტგუთებამდე მოდის და უკვე ჩვენთვის ცნობილი იქნება, რომ ვესტგუთები აღმოსავლეთ რომის იმპერიის გარდა შეტევას ახორციელებდნენ მოცემულ შემთხვევაში მოცემულ რუკაზე ხალხ რომის მიმართულებით. ესე იგი სწორი პასუხი იქნება ვანდალები და ვესტგუთები. შემდეგი კითხვა: რომელმა გერმანულმა ტომებმა დაარსეს აფრიკაში სამეფო? თქვენ ნასწავლი მასალიდანაც იცით და აი ეს ლეგენდაზე მოცემული პირობით ინიშნებით გაძლევთ მინიშნებას, რომ ვანდალები თავიანთ სამეფოს რომის ყოფილ პროვინციაში, ჩრდილოეთ აფრიკის ტერიტორიაზე არსებენ სამეფოს. შემდეგი შეკითხვა არის ასეთი: რომელმა გერმანულმა ტომებმა დაარსეს სამეფოები ბრიტანეთში და უკვე ჩვენ ვისაუბრეთ, ვიცით და გარდა ამისა ლეგენდაზეც არის მოცემული ყვითელ ფრად ანგლები, საქსები და იუტები და აი ამ ყვითელ ფერს ვხვდებით ჩვენ ბრიტანეთის ტერიტორიაზე და პასუხი იქნება, ნახეთ, ან პასუხი უკვე მსადგვექნება: ბრიტანეთში სამეფოებს არსებენ გერმანული ტომები, ანგლები, საქსები, იუტები და თქვენ უკვე ათე ადგილად მოიპოვებთ სამ ფულას. შემდეგი კითხვა: სად არსე სამეფო ვესტგუთებმა? ვესტგუთებს მოძებნით რუკაზე და რუკაზევე მითითებული არის მათი განსახლების არეალი, რომ მდებარეობს ესპანეთის ტერიტორიაზე და უკვე ჩვენ სწორი პასუხით გვაქვს და მოვიპოვეთ ერთი ფულაც. გადავიდეთ შემდეგ რუკაზე. ეს რუკა 2012 წელს მოვიდა, თუ არ ვცდები, ეროვნულ გამოცდებზე და მოდით გავარჩიოთ იგი. პირველი შეკითხვა ასეთია: რომელი საუკუნების ვითარება ასახული რუკაზე? გთხოვთ ყურადღება მიაქციეთ შეკითხვას, რამდენჯერმე წაიკითხეთ ის. აბიტურიენტები ხშირად ჩქარობენ, არ აქცევენ ყურადღებას, უფრო სწორად ბოლომდე არ კითხულობენ შეკითხვას და ძალიან მარტივ შეცდომას უშვებენ. თუ მეკითხებიან საუკუნეებს, შეიძლება სწრაფი კითხვის დროს საუკუნე წაიკითხო და ასახელებენ ერთ საუკუნეს. არადა გთხოვენ მოცემულ შემთხვევაში ორი საუკუნის დასახელებას და მოდით წავიკითხოთ რუკა. რუკაზე მოცემულია თარიღები: 87 წელი, 114, 117 წელი. აი სამი თარიღიც კი საკმარისია იმისთვის, რომ ჩვენთვის ნათელი გახდეს, რომ რუკაზე ასახული მოვლენები მიმდინარეობს პირველ მეორე საუკუნეებში. შემდეგის შეკითხვა: რუკის მიხედვით, რომელ ადმინისტრაციულ ერთეულებად იყოფოდა რომის იმპერია? ჩვენ ფაკულტებით რუკას. რუკაზე მოცემული არის ტოპონიმები. კითხულობთ აკვიტანიას, კითხულობთ მოცემულ შემთხვევაში მეზიას, ჩვენები არის აქ მაკედონია, იტალიაც. თან ხედავთ, რომ რუკაზე აღნიშნული არის, უფრო სწორად მრავლად არის დატანილი პატარ-პატარა წვლილი წერტილები და მოდით ახლა ლეგენდაზე გადმოვინაცვლებთ და ლეგენდის საშუალებით გავარკვევთ, თუ რას უნდა ნიშნავდეს ეს წვრილი წერტილები და აღნიშნული ტოპონიმებიც და ხედავთ, რომ ლეგენდაზე წერია. წვრილი წერტილების
წარმოადგენენ პროვინციის საზღვრებს, ხოლო აი ეს ტოპონიმები პროვინციის სახელწოდებებია. სწორედ ლეგენდის მიხედვით ძალიან მარტივად ვარკვევთ, რომ რომის იმპერია იყოფა პროვინციებად. ანუ სწორი პასუხია, რომ რომის იმპერია რუკის მიხედვით პროვინციებად არის დაყოფილი. ასევე რუკის მიხედვით მიაქციეთ ყურადღებას, როცა გიკითხებიან რუკის მიხედვით, პასუხი სწორედ რუკაზე ან ლეგენდაზე უნდა მოგზებნოთ. და შემდეგი შეკითხვა არის, რომელი ქართული სამეფო ესაზღვრებოდა რომის იმპერია. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ უნდა გადმოვინაცვლოთ კავკასიაში და ხედავთ, რომ რუკაზე არ არის არც ერთი ქართული სამეფო სახელწოდება დატანილი. არც ლეგენდაში არ არის მოცემული ქართული სახელმწიფო სახელი. თუმცა ჩვენ ხედავთ მცხეთას, ქალაქ მცხეთას და მაშინვე მიხსენებთ, რომ მცხეთას წარმოადგენდა ქართლის სამეფოს დედაქალაქს. თან ნახეთ, უნდა გავითვალისწინოთ, რომელ საუკუნეში არის მოცემული, უფრო სწორად რომელ საუკუნეს აისახება ამ რუკაზე და თქვენ იცით, რომ პირველ მეორე საუკუნეში საქართველოს ტერიტორიაზე არის უკვე ქართლის სამეფო და თუ გაიხსენებთ კიდეც თქვენ ფარსმან პირველისა და ფარსმან მეორე ქველის მოღვაწეობას, უფრო კარგი, კიდე უფრო დარწმუნდებით თქვენი ცოდნაში და მოცემულ შემთხვევაში სწორი პასუხის მიძიებაში. ძალიან დაგეხმარებათ ეს თქვენი თქვენს მიერ ნასწავლი განვლილი მასალა და მიხვდებით, რომ მწვანე ფრად მოცემული არის ქართლის სამეფო. ესე იგი, რუკის მიხედვით რომს ესაზღვრებოდა ქართლის სამეფო პირველ მეორე საუკუნეებში. მეოთხე კითხვა ასეთია: რუკის მიხედვით რომელ სახელმწიფოს ებრძოდა რომი ევროპაში? რომელ სახელმწიფოს? ჩვენ ხედავთ, რომ რომის იმპერიის ტერიტორიიდან ბრძოლის აღნიშნული, ლაშქრობის აღნიშნული წითელი ისრები მიმართულია რუკფრად მოცემულ ტერიტორიისკენ და ასევე ყვითელფრად მოცემულ ტერიტორიისკენ. მოდით ორივე ფერით აღნიშნული ტერიტორიები ვნახოთ, რას უნდა ნიშნავდეს. ერთი არის რუხი ფერით მოცემული არის გერმანულ ტომების განსახლების არეალი, ხოლო ყვითელი ფერით აღნიშნულია დაკების სახელმწიფო. კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ შეკითხვას, კარგად დავა ზუსტად რას გვეკითხებიან? გვეკითხებიან, რომელ სახელმწიფოს ებრძოდა რომი ევროპაში? არა ტომებს და ტომთა განსახლების არეალს, რაც უფრო ფერით არის მოცემული, არამედ სახელმწიფოს. შესაბამისად, ლეგენდის დახმარებით, ჩვენ უკვე ვიგებთ, რომ რომი ებრძვის დაკების სახელმწიფოს. შემდეგი შეკითხვა, მეხუთე: რუკის მიხედვით, სადაური წარმოშობისა და რომელი კონკრეტული ტომის წინააღმდეგ ილაშქრა რომის იმპერიამ? კითხვა არის ორქულიანი, პასუხიც უნდა იყოს ორი და მეხუთე შეკითხვა ორი კითხვისგან შედგება. ამიტომ მოდი კარგად დაუკვირდეთ კითხვას, კიდევ ერთხელ წავიკითხოთ და გავიაზროთ, პირველი რომელ კითხვას უნდა გავცეთ პასუხი. პირველი კითხვა ეს არის: სადაური წარმოშობის ტომებს ებრძვის რომი? და შემდეგ, რომელ კონკრეტულ ტომს ებრძვის რომი? ჩვენ ვიცით, რომ ისევ და ისევ ლეგენდის მიხედვით რომი ებრძვის გერმანულ ტომებს. გერმანული ტომების განსახლების არეალი არის მითითებული მოცემულ ტერიტორიაზე და ვიგებთ, რომ რომი ებრძვის გერმანული წარმოშობის ტომებს. შემდეგი კითხვა არის: რომელი კონკრეტული ტომის წინააღმდეგ ლაშქრობს რომი? კონკრეტული ტომის სახელი კი ზედ რუკაზეა მოცემული და ეს არის ხერუსკები. ანუ მეხუთე კითხვაზე პასუხის ნაწილი კონკრეტულად რუკაზეა მოცემული და ეს არის ხერუსკების ტომი, ხოლო პასუხის ნაწილი კი ლეგენდაზე არის მოცემული და აქედან ვიგებთ, რომ ხერუსკები არიან გერმანულ წარმოშობის ტომები. მეექვსე კითხვა: რუკის მიხედვით რომელ სახელმწიფოს ებრძოდა რომი აზიაში? ცხადია, ჩვენ უკვე ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთით უნდა გადმოვინაცვლოთ
და თვალი გაავადევნოთ რომის იმპერიიდან გამომავალ ლაშქრობის აღმნიშვნელ წითელ ისარს, ხვდებით რომ ხედავთ რომ ეს ისარი სალათისფერ ფერით მონიშნულ ტერიტორიაზე გამოდის და აი ლეგენდაზე გვიწერია რომ აი ამფრად პარტიის სახელმწიფო ამოცემული და სწორი პასუხიც იქნება პარტია. ანუ ის მიხედვით რომი აზიაში ებრძოდა პარტიის სახელმწიფოს. შემდეგი სავარჯიშო ასეთია. ამოცემულია თქვენს წინაშე შეკითხვა, რომელშიც კონკრეტული მოვლენა მტკიცებულებით ფორმაში კი არ არის მოცემული, არამედ უარყოფით ფორმაში. უარმყოფელი, შინ კონკრეტული მოვლენის უარმყოფელი, შინ არსის მატარებელი არის მოცემული კითხვა. რომელი ტომები არ მონაწილეობდნენ ხალხთა დიდ გადასახლებაში, გვეკითხებიან. და კითხვის ის ნაწილი, სადაც მოვლენის უარყოფა არის, არის დახრილი შრიფტით წარმოდგენილი და ხაზი არის გასმული. აი, ასე კომფორტულად არის ძვირფასო აბიტურიენტებო მოცემული ეროვნულ გამოცდებზე აი ამ ტიპის შეკითხვები და ფიქრობ, არ იქნება რთული, რომ თქვენი ყურადღება გაამახვილოთ, კარგად გაიაზროთ არსებული კითხვის შინაარსი. მოცემული არის 4 სავარაუდო პასუხი. ამ 4 სავარაუდო პასუხიდან ნახეთ, სამ შემთხვევაში ჩამოთვლილი არის გერმანული წარმოშობის ტომები, რომლებიც დიახაც რომ მონაწილეობდნენ ხალხთა დიდ გადასახლებაში და მათ მიერ რომის იმპერიაში გადასვლის პროცესს უწოდებთ ჩვენ ხალხთა დიდ გადასახლებას და დე ვარიანტში მოცემული არის კილჩაღები, თურქული მოდგმის ხალხი, რომლებიც არ მონაწილეობდნენ ხალხთა დიდ გადასახლებაში და სწორი პასუხიც უკვე გარკვეულია, ეს არის დე ვარიანტი. ასეთივე ტიპის შეკითხვა არის მეორე კითხვაც, რომელი ისტორიული ფაქტი არ უკავშირდება ფარნავაზის სახელს. ამ შემთხვევაშიც თქვენს წინაშია შეკითხვა, სადაც კონკრეტული მოვლენის უარყოფას აქვს ადგილი და ჩვენ უნდა გავიხსენოთ 4 სავარაუდო პასუხიდან, რომელი არ მიეკუთვნება ფარნავაზის რეფორმას. პირველი ვარიანტი პასუხის ეს არის სახელმწიფოს დაყოფა საერისთავობა და ვიცი ჩვენ წინა გაკვეთილზეც ვისაუბრეთ რომ სწორედ ფარნავაზმა დაყო ქართლის სამეფო რვა საერისთავოდ, ასევე ვიცით რომ ლეონტი მროველი მიაწერს სწორედ ფარნავაზ ქართული მწიგნობრობის შექმნას, არმაზის კერპის შემოღებას ფარნავაზის ერთ-ერთი უმთავრესი რელიგიური რეფორმა იყო, ხოლო მცხეთა ფარნავაზის გამეფებამდე იყო ქართლის პოლიტიკური ადმინისტრაციული ცენტრი. შესაბამისად, თქვენს მიერ ნასწავლი მასალა და კარგად გააზრებული კითხვა საწინდარი იქნება, რომ შემოხაზოთ მოცემულ შემთხვევაში სწორი პასუხი. შემდეგი სახის სავარჯიშო. თქვენს წინაშე მოცემული არის ანალიტიკური ტიპის შეკითხვა, რომელიც აუცილებლად მოითხოვს ისევე როგორც სხვა დავალებები, თემის შინაარსის კარგად ცოდნას, გააზრებას და შემდგომ თქვენი ცოდნის პრაქტიკულად გამოყენებას. მოდით ნახოთ, როგორ არის ფორმულირებული მესამე შეკითხვა. რომელი მსჯელობა მართებული ვესგოთების მიერ 410 წელს რომის იმპერიასთან დაკავშირებით? მოდით დავიწყოთ ბოლოდან, დედან, პასუხების გაცემა. ამის წინაპირობა რომულუს ავგუსტუსის მიერ გამოცემული ედიქტი იყო, რომელიც ბარბაროსებს გაქრისტიანებას ავალებდა. თუ თქვენ გაიხსენებთ, რომ რომულუს ავგუსტუსი გაცილებით უფრო მოგვიანებით იყო რომის იმპერატორი ვიდრე 410 წელს, ადვილად მიხვდებით, რომ დე ვარიანტი არ შეესაბამება სწორ პასუხს. ასევე მოდი გე ვარიანტი გავარჩიოთ. ამ განაპირობა მათი შემდგომი ლაშქრობა სიცილიაში, ანუ ვესგოთებზეა საუბარი, სადაც თავიანთი პირველი სახელმწიფო ჩამოაყალიბეს. თუ თქვენ გაქვთ კარგად ნასწავლი რომის იმპერიის დაცემის შემდგომ ახალი ევროპის პოლიტიკური რუკის შექმნა და გახსოვთ, რომ იტალიაში პირენეის ნახევარკუნძულზე
ოსგოთები ქმნიან თავიან სამეფოს, ხოლო ვესტგოთები კი ესპანეთში, მაშინ მიხვდებით, რომ ეგე ვარიანტი ნამდვილად არ გამოყენება სწორი პასუხის ასარჩევად. ეხა ბე ვარიანტი წავიკითხოთ. ეს მნიშვნელოვანი გარდატეხა იყო, რადგან ბარბაროსებს რომის არმიაში სამსახური აეკრძალათ. ჩვენ მსგავს შემთხვევა ნამდვილად არ მოგვიყვანია მაგალითად გაკვეთილის ახსნისას, გარდა ამისა ჩვენ ვიცით, რომ რომის დაცემის ბოლო პერიოდში, ბოლო წლის შემთხვევაში, კერძოდ 476 წელს, როდესაც ოდოაკრი იღებს რომს, ამ შემთხვევაში გერმანელი მეომრები და თვითონ ოდოაკრი სწორედ რომ რომის არმიაში მსახურობდნენ და რომის ლეგიონის მეომრები იყვნენ. ამდენად B ვარიანტიც გამოირიცხა და მოვედით A ვარიანტზე, სადაც გვიწერია სწორი პასუხი. ეს იმპერიის დასასრულის დასაწყისი იყო, რადგან სახელმწიფო ბარბაროსთა შემოსევებს ვეღარ უკლავდებოდა. და მართლაც ჩვენ ნახეთ, რომ რომი პირველად დაეცა 410 წელს, როდესაც ალარიხმა აიღო იგი, ამას შემდეგ უკვე მოყვა ბარბაროსთა შემდგომი შემოსევები, კერძოდ ვანდალების მიერ რომის აღება, კატალონიის ბრძოლა და ჰუნების შემოსევები, ბოლოს კი ოდოაკრის მიერ რომის აღება და პრაქტიკულად თქვენს მიერ ნასწავლი მასალა დაგეხმარებათ იმაში, რომ წარმატებით გაართვათ თავი აღნიშნულ შეკითხვას. შემდეგი შეკითხვა არის ასეთი: რომელი სამხედრო სიახლის გამოყენებამ შეუწყო ხელი ალექსანდრე დიდის წარმატებას ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნეში? ნახეთ თარიღსაც, თუ მიაქცევთ ყურადღებას, მიხვდებით, რომ საუბარი არის ალექსანდრე მაკედონელზე და ჩვენ წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ, რომ სწორედ ალექსანდრე მაკედონელის ექსპანსიურ პოლიტიკას მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი მისი მამის, ფილიპე მაკედონელის მიერ განხორციელებულმა სამხედრო რეფორმა, რომლის არსი სწორედ მაკედონური ფალანგის შექმნა იყო. და ჩამოთვლილი 4 სავარაუდო პასუხიდან, სადაც მოცემულია ბერძნული საბრძოლო ეკლის შექმნა, ფინიკიური აბჯარი, ამავე დროს რომაული ლეგიონი, აი ამ ვარიანტებიდან თქვენ ადვილად მიხვდებით, რომ სწორი არის მაკედონური ფალანგა. ახლა მოდით ნახოთ ქრონოლოგიის ნიმუში. ჩვენს მიერ ახალ მასალას შეესაბამება ეს დავალება და გვეუბნებიან, რომ ქრონოლოგიურად უნდა დავალაგოთ ხალხთა დიდი გადასახლების ეპოქის მოვლენები. ქრონოლოგიურად დალაგებაში გულისხმება უძველესიდან უახლესისკენ მომხდარი მოვლენები. და ძალიან გვჭირდება ჩვენ ამ მომენტში ჩვენს მიერ გაკეთებული ისტორიის დროის ხაზის გახსენება, უნდა გამოვიყენოთ ის და მოდით დავალაგოთ თანმიმდევრულად თქვენ წინაშე მოცემული მოვლენები. პირველი ვარიანტი პასუხის, ეს არის ვანდალების მიერ რომის აღება. გავიხსენოთ, რომ ამას ადგილი ჰქონდა 455 წელს. შემდეგ ამოცემული არის ბრძოლა კატალონიის ველზე, ეს იყო 451 წელი, ხოლო ოდოაკრის მიერ რომის იმპერატორის ჩამოგდება კი 476 წელს განხორციელდა, როდესაც ოდოაკრი აიღო რომი. ეს ქრონოლოგია დაალაგდება შემდეგნაირად. ჯერ იქნება მოტანილი კატალონიის ბრძოლა, ანუ მეორე ვარიანტი, შემდეგ პირველი და ბოლოს მესამე პასუხი. მეორე, პირველი და მესამე. მეხუთე შეკითხვა კი ასე ჟღერს: რით ხასიათდება მეოთხე საუკუნეში ჩამოყალიბებული ელინისტური სახელმწიფოები? ამ შემთხვევაშიც აუცილებლად უნდა დავდაბოთ ჩვენი მეხსიერება და გავიხსენოთ კარგად ელინისტური ეპოქა და მისთვის დამახასიათებელი ტენდენციები. მოდით წავიკითხოთ სავარაუდო პასუხები. პირველი სავარაუდო პასუხი არის: მაკედონურ-სპარსული სამხედრო ხელოვნების შერწყმის შედეგად ახალი ტიპის კავალერიის შექმნა. ალბათ გახსოვთ, რომ
მსგავს საკითხზე, მსგავს თემაზე, ჩვენ არ ვისაუბრია და ნამდვილად არ შევხვედრი ვართ მაკედონურ სპარსული სამხედრო ხელოვნების შერწყმას ელინისტურ ხანაში და კავალერიის შექმნას მითუმეტეს. ბე ვარიანტი. ალექსანდრე მაკედონელის არლების მიერ დაარსებული ბერძნულ-მაკედონური სამეფო დინასტიების მმართველობით. ეს ნამდვილად იყო მაკედონელის იმპერიის დაშლის შედეგად, წარმოიშვა მაკედონელის იმპერიის საფუძველზე ახალი სახელმწიფოები, რომლებსაც საფუძველი ჩაუყარეს თავად მაკედონელის არლებმა, ბერძნულ-მაკედონური წარმოშობის არლებმა, ასეთი იყო ვიცი ჩვენ პტოლემაიდების ეგვიპტის სამეფო, ატალიდები პერგამონში, ანტიგონიტები მაკედონიაში, სელევკიდები სირიაში და ასე შემდეგ. მოდით გე ვარიანტით წავიკითხოთ. სახელმწიფო სატრაპიებად დაყოფის ნაცვლად პოლისური მართლობის სისტემის დამკვიდრებით მსგავს შემთხვევას ნამდვილად არ ქონია ადგილი ელინისტურ სახელმწიფოში, ნამდვილად არ წარმოშობილა ტერიტორიის პოლისებად დაყოფის პრინციპი, მას გაცილებით ადრე ჩაეყარა საფუძველი ძველ საბერძნეთში. დე ვარიანტი ასეთია: მეურნეობის წარმართვის აღმოსავლური და დასავლური ხერხების შერწყმის შედეგად მონობის სრული გაუქმებით. ნახეთ, ნამდვილად ქონდა ადგილი ელინისტურ ხანაში აღმოსავლური და დასავლური მეურნეობის ხერხების შერწყმას. საკმაოდ დამაბნეველი პასუხი არის დე, მაგრამ თუ ჩვენ უკვე ამ პასუხის მეორე ნაწილს ავიკითხავ, მონობის სრული გაუქმებით, მონობის გაუქმებას ნამდვილად არ ქონია ადგილი ელინისტურ ხანაში, ის კიდევ კარგა ხნის განმავლობაში, საუკუნეების განმავლობაში არსებობდა მსოფლიო ისტორიაში. ამიტომ დე პასუხით უნდა გამოვრიცხოთ და სწორ პასუხს წარმოადგენს სწორედ ბე ვარიანტი, სადაც ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ალექსანდრე მაკედონელის სარდლების მიერ დაარსებულ ბერძნულ-მაკედონური დინასტიები ჩაუდგა სათავეში ელინისტურ სახელმწიფოებს. კიდევ ერთი რუკაც გამიხილოთ, რომელიც ასევე ეროვნულ გამოცდებზე იქნა მოსული ერთ-ერთ წელს და პირველი შეკითხვა ასე ჟღერს: რომელი საუკუნეების ვითარება ასახული რუკაზე? ორქულიანი არის ეს შეკითხვა, შესაბამისად ორი პასუხი უნდა გავცეთ მას და თვალი გადავავლოთ თარიღებს, რომელიც მოცემულია რუკაზე, თუმცა საკმაოდ რთულად იკითხება, მაგრამ მაინც შეიძლება ნახოთ. აი აქ 295 წელი არის მოცემული, 375 წელი თქვენთვის კარგად ცნობილი თარიღი, როდესაც ჰუნები შეეჯახნენ გოთებს. ასევე შეგვიძლია მოვიძიოთ სხვა თარიღებიც, აი 379 წელი, 382 წელი და უკვე ეს წლები, ამ წლებს თუ გადავიყვან საუკუნეებში, ვიცით აღნიშნული კითხვის სწორი პასუხი, რომ რუკაზე არის ასახული მეოთხე საუკუნეების ვითარება. მეოთხე საუკუნეების ვითარება. შემდეგი შეკითხვა: რუკის მიხედვით, რომელ ადმინისტრაციულ ერთეულებად იმყოფოდა რომის იმპერია? ერთქულიანია ძალიან გავსეს შეკითხვა წინა რუკის განხილვისას მოცემულ შეკითხვას. ისევ ვცდილობთ მოგზევნოთ პასუხი ლეგენდაში, თან გვეუბნებიან რუკის მიხედვით, ანუ კითხავენ მიგვანიშნებს, სად უნდა ვეძებო ჩვენ სწორი პასუხი, ნუ რუკაზე არ არის მითითებული და ამიტომ ლეგენდაზე ვეძებთ და ნახეთ, სტორ წვეტილ ხაზებად მოცემული არის პრეფექტურის საზღვრები. სწორი პასუხიც იქნება პრეფექტურებად. პრეფექტურებად იყოფა რომის იმპერია. მესამე შეკითხვა ასეთია: რუკის მიხედვით, რომელი ქართული სამეფო ესაზღვრებოდა რომის იმპერიას? აი ამ ტიპის შეკითხვა შეხვდა ზუსტად წინა რუკაზეც. ჩვენ ნახეთ რუკაზე მოცემული ქალაქი მცხეთა და გავიხსენეთ, რომ კავკასიაში ამ პერიოდისათვის, კონკრეტულ შემთხვევაში საუბარია მე-4 საუკუნეებზე, არსებობდა ქართული სახელმწიფოებრივი პოლიტიკური ერთეული ქართლის სამეფო. რუკის მიხედვით, რომელი ტომები ესმოდნენ თავს რომის იმპერიას? მეოთხე კითხვაში გვეკითხებიან, ესიც არის ერთქულიანი და მოდით მოვძებნოთ
ტომები, რომლებიც ებრძვიან რომს. რუკაზე ვხედავთ, რომიდან გამავალ წითელ ისრებს, ეს არ გამოგვადგება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თავად რომის მიერ წარმოებული ლაშქრობის აღმნიშვნელი ისრებია, მაგრამ რომის ტერიტორიაზე შემომავალი ლაშქრობის აღმნიშვნელი ის არის, აი აქ არის თქვენს წინაშე ნაცრისფრად მოცემული, ამ ისრებს ვადევნებთ თვალს და მიყავართ ვესტგოთებამდე. შესაბამისად სწორი პასუხი იქნება, რომ ვესტგოთები ესხმოდნენ თავს რომის იმპერიას. მეხუთე კითხვა. ლუკის მიხედვით, სადაური წარმოშობისა და რომელი კონკრეტული ტომის წინააღმდეგ ილაშქრა რომის იმპერიამ? ეს კითხვაც ორ კითხვას მოიცავს და მოდი ჯერ პასუხი გავცეთ პირველ შეკითხვას. სადაური წარმოშობის ტომის წინააღმდეგ ლაშქრობს თავად რომის იმპერია. რომის იმპერიის ლაშქრობა წითელი სრით არის ნაჩვენები და რაც მოცემული არის ლეგენდაზე გერმანული ტომების განსახლების არეალი, ესე იგი ვიგებთ, რომ თორმე ამ ტერიტორიაზე გერმანული ტომები ცხოვრობენ და პირველი პასუხი არის გერმანული წარმოშობის. მეორე კითხვა, რომელი კონკრეტული ტომის წინააღმდეგ ლაშქრობს რომის იმპერია? ზედ რუკაზე ამითითებული ალემანების ტომები და სწორი პასუხიც უკვე ვიცით ჩვენ. მეფე შეკითხვა, შემდეგნაირად ლუკის მიხედვით, რომელ სახელმწიფოს ებრძოდა რომი აზიაში. ისევ გადმოგვინაცვლებთ აღმოსავლეთით, ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთით, გავადევნებთ თვალს რომის იმპერიის ტერიტორიიდან გამავალ ლაშქრობის აღნიშნულ წითელ ისრებს. ხედავთ, რომ 295 წელს რომის იმპერია იბრძვის სალათის ფრად მოცემულ ტერიტორიაზე, და ლეგენდა გვეუბნება, რომ ეს ტერიტორია ეკუთვნის სასანიანთა სახელმწიფოს და უკვე თქვენ გაცემული გაქვთ სწორად მეექვსე კითხვაზეც პასუხი. ალბათ დაგხალეთ ძვირფასო მსმენელებო უკვე ცოტა დავიღალე და მოდით თვალს შევავლებ ახლა თუ ჩანს შეკითხვები ჯერჯერობით არ ჩანს, იმედია გამომიგზავნით დროთა განმავლობაში, რომელთაც მე სიამოვნებით გავცემ პასუხს და მოდით ეხლა დავემშვიდობოთ ერთმანეთს. ჩვენ ისევ შევხვდებით უჩაბაც 2 საათზე. ეხლა მადლობას მოგახსენებთ გაძლებისთვის, მოსმენისთვის. Right.